მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მივარ Geo Zaxid ამ ვიდეოში. იხილავთ მოკეთ მეგობრებო, GTA 5 პარკურებს უბრალოდ თან ერთად. მოგესალმებით. ხო და მოკეთ მეგობრებო, ყველამ დავალოიქთ აუცით და გამოიწეოთ არხი, იმიტომ რომ 32000 გამომწერზე ერთი გამომწერი გვაკლია. დღესვე ავიდით მეგობრებო, ყველამ დაალიქთ და გამოიწეოთ არხი. ეს არ შეიძლება. დღესვე უნდა ავიდით, მო ჩელენჯია მასა. ვერა ხალთ ეს შანსი. აბა ხახანო, დავალოიქოთ და ნუ სანახოთ ჩვენი ძალა. შეიძლება რაღა ვერა ხო. დავაი, ოპ. ოპ, ეს ასე ზიგზაგურად. აბა 1500 ლაიქსი თავალ დღეს. ზიგზაგურად თუ ისე. ზიგზაგურად მო, ეგრე არ გამო. აა, რა მგონი. რა მოპედით ვიწყებთ პარკურს ასე ხათ, რა დონის პარკურზე ვართ. რა ვიცი ძმაო. საული პარკური. სასუს. ოუ, ზემოთრები ხდება ნუ. პარკუ, პარკუ. პარკურ, პარკურ მართლა იმენა ეგეთი. პარკურ, რა. აх, აგნე პარკურ ხალხი არის, აუბიძო. წავედით. ოპ, ესეც ასე, აქედან ასე. მიდივართ, მიდივართ. სიჩქარე მყოფნის. კაცო, დღეს კიდე DNF-ი უნდა დავტოვოთ, მეგობრებო, ნუბი ჩელენჯი გვაქვს. დღესა? კი, კი. აუ, არ მინდა დღეს. არა, ძმაო, ჩელენჯია დღეს DNF-ი. ჩელენჯი მაქვს, ერთი თვესო DNF-ი უნდა დავტოვოთ. ოდი, შენდარჩი, მაშინ, დღეს შენდარჩი. არა, არა, ჩელენჯი რომ მოჩიო, მე ნემი დავტოვო. არა, არა, შენ დღეს შენჩი. დავაი, ოპ. ჩეკპოინტი სათამა. ერთი შეცდომა და ვსიო რა. ეგეთი. მაი, რანაირად გადავრჩი? ოიმე! მეორედ გადავრჩი იგივენაირად. რა ხდება, ბრატა, რა ხდება? გაიარე ბიჭო? ანუ, არა, ვერ გავიარე. სად არის ჩეკპოინტი? უკაცრა ვად. ოპ, აქეთ არის. როდის გადავალ შემდეგ მანქანაზე, ეს რა არის? იმენა მოტოები. ეს დროს ვერ გადახვალ რა. სიო თემა ეგ არის. მანქანა არ არის მგონი საერთოდ. მოპედით უნდა. მოპედით პარკუ. ოპ, აი მაშინ მოპედით მოიგებ, მოვიგებ რა პრობლემა. დავაი, აქედან ხელ მარცხნივ მეთქი. აჰა, სიო. რანაირი ზიგზაგური რაღაცებია ძმა ვაკეთ. ეს რა არის? ეს რა არის? ჩეკპოინტი სად არის? ჩეკპოინტი სად არის, ბრატ? ჩეკპოინტი მაიტა. აქედან კიდე ზემოთ უნდა ავიდეთ, ბიჭო, ბიჭო, რა პარკურები. ოო! პარკუ! აი, აქ ხდება, რაც ხდება, მგონი. აი, ეს უნდა ავიყოთ. ჩეკპოინტი. ვაიმე, აქედან როგორ უნდა გადავიდეთ, ბიჭო? ჩეკპოინტი ატო ვერ იპოვე, დაგიზა რა, სხვა არის. ბიჭო, ბიჭო, აიმე, სართულია, იცი? მე რთულია? აუ, აქ მოხვალ და გამასწრებ, ვიცი რა. იცი ხოლმე მასეთები. ხარკურები? კაროჩი, აი, აქედან პირდაპირ იქით რო გადავიდეს, იო. დავაი. მიდი, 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 ბიჭო, ადი. დავაი. დავაი, დავაი, დავაი. სიო, აი ავედი. იზი ძმაო. აბა რა გეკონა, ნუ პროსტა. ე. ხა კიდე უკან უნდა ავი. ამ გემში ვარ, კაროჩი, ერთ სიტყვით, აი ამ გემში უნდა დავასრულოთ პარკური. როგორ ჩანს. აი. ოჰ! სუდო ნუ შეესუკან ვარ. აიცა. გემ პარკური გააკეთე? ჰმმ. დავაი. ვახ. კრატო ჩავარდი წეღამე. რა დამე მართა ძმაო? ეს ერთი. ვახ. გთხოვ? გთხოვ შენ უფო. ანუბი მოდის ხახნო გზაშია იმინა. მოვა ეხა და გაგვასწრებს ეგრევე ყოლას. ბიჭო, აქ რატო ასე ვარდები? ვერ გავიგე რანუბობა. აი დავაი, ხა ადამი. აი მოვიდა ხო გითხარი. აუ ნუ ბრატკინდოდა. დავაი. ოპ, ამ ვიდეოში არ გადაგიხადეს ჩემებმა? აა დავიწყე. ვაიმე, რა გავაკეთე? ბიჭო, თემა ვიდა. ფარკურ, შმარკურ. ვაფ, ჩემი კაი. ვაი, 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 ვაი.
Ну, бранайрат кадихар. Ти. Э, бичо, рау, рау ве рау диво. Пушни рамчирс. Ну, баргаиаро, ра мацади, ра змау. Давай, давай. Оп, эсасе. А, ге вер гадис таш. Ту залит чамохведи. Тави са იდი. ოჰ, ეგ არის. ოპ, ერთმანეთსაც ვერ ვეჯახებით, ყველაზე მაგარი პარკური, ხო, ნუ? ოი, მაინც შევატრიალო მაინც. რისკია და რისკი ჩვენთვის არ არის. ჩვენი არა, რისკი არ გეკუთნი? გარისკება, ნუ ბობა. რისკი არა ხა, რისკი. რა, ვისკი შენახაც, მო. ვისკი, სხვისკი, რასკი. რატო? დავაი. ლანგუ საღონო დავედი მე დაბლა მაგსახ ნორმალი ოპ ჩეკპოინტი კთხოვსადმე ახლოს იყავი რა მოხდება აჰა მოვედი სადღაც მიდივართ ჩეკპოინტსაც ხედო თეს რა ორი ვახ როლი დორი როცა მაიმუნობა არის თუკფუტ იარი აუ ეს პირველი ვიში რომ გავიარო რომ იმენა ყველამ უნდა დაალაიქოთ აუ აი ვერ გავიარე აი არავინ არ დაალაიქეთ და მაგიტო ვერ გავიარე აი ხა მეორე ვიში თუ გავივილი ყველამ უნდა დაალაიქოთ აი კიდე ვიღაცამ არ დაალაიქე აი დააჭირა მერე გამოუშვა აუ არალაიქებთ რა და მაგის ბრალია ჩემი ბრალი კი არ არის დავაი იდი ну ცოტა რაღაცა რთული ვით არის აი აქ მაგრამ შენ ეგრივე დაამუღამე ვიცი მე შენ რაღაცა მაიმუნობა ვიცი ხოლმე დავაი ეს ასე აქედან რატო აი მოვიდა ნუ სი უნდა ვაფშე ოპ აი ნახე ნუპი მაინც იცის რა რანაირად იცი ესენი სადისწაული ხტונה ოფ ბიჭო რა რა შვები დავაი დავაი მგონი გავიარე ერთი დამჭა ეს ნორმალურად თუ გავიარებს ია ეიზი ვაი მე მაგაზე უარესი იწება ვახ ერთი საათი რო ვიჩალე ჩეთ გახსოვს მაგ პარკურზე აი ძამოდი მოდი ნახავ მარ ადვილია აი მოპედით ადვილია მოპედით ყველაფერი მარტივი ვაი ეს ასე ესიც ასე ეს პირველი ვიში მართლა თუ გავიარე ყველა მარხი უნდა გამოიწოთ და დაალიკოთ ძმაო აკ ასე შუიდან ვერ გადახვალ ნიტო მგონი ტყუილად ჩალიჩო შუიდან ცადე რა კაროჩ პარემ ვიჩალიჩი მე რაღაც ჰარდკორულად ძმაო დავაი ოპ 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 მიდი ისიც ასე ცოტა დამჭა ცოტა სუსუ ცოტა და ჩეკპოინტი აუ ეხა შუიდან ცოტა კაროჩე შუიდან არ გამოდის გატყუებენ დავაი მიდი იმენა თვალები მტკივაზე მოდან უყურებ და თითები უკვე არა და ორი წუთი ეწერა აი ამ პარკურს თურმე 20 წუთი არის გვატყუებენ ხედავ ნუ სულ რამდენი ჩეკპოინტი 35 და ჯერ მე-20-ში ვარ ასე ხართ რა მაიმუნობა დავაი ნუ გადახვედი შემდეგზე ეო მანდა ხარ ჯერ მო ой ჭველი მატყუებს ეს ხა შევხედავ მან დროის სად შემდეგზე ბა შენ სადაც ხარ მანდო ხო ოკეი დავაი მიდი აუ რა მაიმუნობა სულ ასეთი რაღაცებია ე უფრო და უფრო პატარავდება დიდდება თუ რა არის აუ თან შემდეგი ჩეკპოინტი სად არის მიდი დაი ჩალიჩე ისეთ ადგილას არის მარა ადვილია თითქოს ეს უფრო ადვილია წინასთან შედარებით კი ძმაო
ადვილია, მარა ძალიან შორს არის მაინც, ეხა ერთხე შეცდომითო ჩავარდებ სიორა. ოდა რატო უნდა ჩავარდე? აი აქ ერთი უნდა ყოფილიყო. აი თუ არ არის, არ არის. წავედით. წავედით. ნუბ. ფრთხილად ვიყო, ფრთხილად, ფრთხილად. ფრთხილად. აზი ხართ ეს ეხა ერთ ხაზზე რო ყოფილიყო. რამდენი საათი ვიქნებოდით? აი აკ. მე კიდე რამ ჩავარდი ბოლო იმაზე. ნუბი მოდის ხო? აშკარად სადმე აქ არის. სადღაც მან დარი მეგობრებო. სანამ ნუბი მოვა, გავიარო ჩვენ ბლომად. მე რო გავიჭედოთ, დრო არ დავკარგოთ. ოპ, ეს პატარა რაღაცები გავიაროთ. ოპ, ეს უნდა აუწიოთ როგორ ჩანს. ვაი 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 ვაი, მაინცა. ეს ასე უნდა აუწიოთ. ოპ, ეგ არის. წავედით, ჩეკპოინტი. ჩეკპოინტი. სადა ხარ ჩეკპოინტო? ოპ, მისიც. ისიც. ისიც დასია. ჩეკპოინტი სადა არის? არ ჩანს, ძალიან შორი შორს არის ჩეკპოინტები რა. გეზარი პოტკე ნუბი ბოჩავარდი. აქ სადღაც არის ეხა ნუბი. ეს ერთი, ეს ორი. მიდი გაიარე პირველი ვეში. ოპ, ეს ერთი, ეს ორი, ეს სამი. აი მე წეღანაც აქ გავიჭედი და ეხაც აქ გავიჭედი. რა ნუბობა. 1 2 3 ესეც ასე. ესეც ასე. ესეც აი ხარ უნდა გავიჭედო წესით, სიო. ეგ არის. დავაი, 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 დავაი. ეს სწრაფად არ უნდა გავიარო, წეღარო ცადე. მაგის გამო ჩავარდი. მაგრამ მაინც სწრაფად გავედი. დავაი. წავედი, ნუ სადა ხარ, ნუ. DNF. აი, რაღაცაზე ვაჭედინ. რაზე? ნუ რაღაცნაირად გიყვი. ძივით ნახვიდი და ვერათის. სათა ბიჭო, სად არის ეგ ადგილი? უფ, რა გადაურჩი? ოი, აქ რა ხდება ბიჭო? მოპედით, სად აღმართიალდივართ? დავაი. იდი, დროზე. 25-10 ჩეკპოინტი დამჭა. ოპ, ეს ერთი. აუ, აქეთ რა ხდება? ეს ერთი. აუ, აქეთ რა ხდება? ნუ უნდა ნახო. უი, ჩვენ უნდა ნახო ძმაო. არ ნახავ არ. ოპ. იდი. ერთი შეცდომა და უდრის წაგებას. მეთი. ერთი შეცდომა. ძმაო, მე რამდენ ჩეკპოინტი ხარ? მე 24. 24? ხო, რა, აქ ახარ თითქმის. აჰა. ე, ლავაში ჩა, ეს რა არის? ლავა არის თუ რა არის? ლავა? თუ ლავაში. ლავაში თუ ცეცხლოვან ადგილში თუ სად ჩავარდი არ ვიცი ძმაო. ო, ესეც მაიმუნობა, აი. ესეც მაიმუნობა. არა, ადვილია ჩვენთვის, უკვე ადვილია ესეთი რაღაცები. და ის რა არის? ვოლრაიდში შევდივარ თუ რა არის? ეს ფერად ფერადი. წავედი, წავედი. იზი, ეპიზი. ლემოს კრიზი. ნუ სადა ხარ? ნუ სადა ხარ ძმაო? ახლა წავედი. აბა ნახეთ, ერთი ნუ სადა რი და DNF-ი დაიწეროს ეკრანზე და დავასრულოთ ჩვენც. დავაი, მიდი, მიდი, მიდი. კი, გახვალ, გახვალ. DNF-ი მეგორე მოკეთ, მოგეწონა თავში დალაიქით გამოიწერეთ. ჩემი არხი ნუბის არხი გვერდით არის ვიდეოები. ეგენც ნახეთ თავში და გემშვიდობით აბახე და აბახო. კარგად.